პირველი ნახატი დაუხატია, მე მითხრეს. გორში დაუტოვია ინსტიტუტში. უჩუქებია. ბარათაშვილის სახელობის პედაგოგიური ინსტიტუტია გორის. Და არის ესეთი ნახატი. სვიმონ მეფის მიერ აღება გორის ციხის. თვითონ იყო სპორტსმენი, ტანმოვარჯიშე. აი გორის პედაგოგი, ვინც გორში სწავლობდა მაგალითად, სულ ყველა მიცოდა, რომ ძალიან ძლიერი ტანმოვარჯიშე იყო მამაჩემი. მე აქ სექცია გახსნა ტანმოვარჯიშის და ამაც ადინებდა. ბევრი ბიჭები ყავს აღზრდილი. ხატვა დაუწყია 65 წელს. ელა რატო? შოთა რუსთაველის 800 წლის თავი იყო 66-ში. Да, დიდი ზეიმი იყო ახალციხეში 1966 წელს. Და აი ეს მთელი ნახატები მიუძღვნა შოთა რუსთაველს. აი ბოლო ნამუშევრები აქ თავის იმით წარწერებით აქვს რა. ბოლო ნამუშევარი აქვს, რომელიც ვერ დაამთავრა, შოთა რუსთაველის კურთხევა მეფის კარზე, როგორც გოსანი პოეტი. Და ნახატი აქვს თითქმის უნდა დაემთავრებინა და იმ პერიოდშია გარდაცვლილი. წითელი დროშა გამოდიოდა მაშინ გაზეთზე და ვაჟა სამსონიძე იყო კორესპონდენტი, თან ამ რედაქტორი იყო ამ გაზეთის და მიანიჭა მეს ფიროსმანად აღიარეს. მე არც ერთი სურათი არ გამიყიდია და არც ერთი სურათს არ გავყიდი. იმიტომ რომ მე რო ეგ სურათები რომელიმე გავყიდო, ეს იქნება რომ მამაჩემი უნდა გავყიდო რა.